200 მილიონი ლარი შევამცირეთის დავალიანება, რომელიც კლინიკებისადმი გვქონდა, პაციენტების ექსპორტი აღარ განხორციელდება, სახელმწიფო და მოქალაქეები მედიკამენტების ფასების მძევლებად იქცა. ერთი წლით მაინც უნდა მოხდეს იმ მედიკამენტებზე ფასების შენარჩუნება, რომელსაც ჩვენ ვფარავთ. საქართველოში 19 სადაზღვაო, რომლის ეფექტიანობა საკმაოდ სარისკოა, მათთვის ეს ის მთავარი მესიჯებია, რომელიც დღეს ჩანდაც მინისტრმა წლიანი გეგმის პრეზენტაციის დროს გააჟღერა. ელენე გოგბერაშვილი გვერდება დეტალებით პირდაპირ ეთერში. ელენე, მოგესალმებით. ბექა, პირველადი ჯანდაცვის რგოლის გაძლიერება, ასევე ხარისხიან მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა და სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ჰოსპიტალური ქსელის გაძლიერება. ეს არის იმ პრიორიტეტების ჩამონათვალში რა მიმართულებითაც მომავალი 10 წლის განმავლობაში ჯანდაცვის სამინისტრო რეფორმებს აანონსებს. დღეს მედიკამენტებთან დაკავშირებით საკმაოდ ხმაურიანი განცხადება გააკეთა ჯანდაცვის მინისტრმა. მან შეხვედრაზე აღნიშნა, რომ როგორც სახელმწიფო, ასევე მოქალაქეები დღეს მედიკამენტების ფასების ტყვეობაში არიან, შესაბამისად ამ მიმართულებით ტიკარაძე არ გამორიცხავს ჯანდაცვის სამინისტრომ გარკვეულწილად მტკივნეული გადაწყვეტილებები მიიღოს. როგორც დღეს პრეზენტაციაზე მინისტრმა აღნიშნა, მომავალი 10 წლის განმავლობაში მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდის მიმართულებით ჯანდაცვის სამინისტროს საკმაოდ ამბიციური გეგმები აქვს. ის ამბობს, რომ ჯიბიდან გადახდები ჯანდაცვაზე უნდა შემცირდეს 47%-დან 30%-ამდე, ხოლო ჯიბიდან გადახდები უშუალოდ მედიკამენტებზე უნდა შემცირდეს 62%-დან 40%-ამდე. ჩვენ რა თქმა უნდა მინისტრს ვკითხეთ, როგორ აპირებს ჯანდაცვის უწყება ამ მაჩვენებლის მიღწევას. ეკატერინე ტიკარაძემ ჩვენ კონკრეტული პასუხი არ გაგვცა. ის ამბობს, რომ ამ მიმართულებით ჯანდაცვის სამინისტროს დაგეგმილი აქვს გარკვეულწილად საკანონმდებლო ცვლილებები მოამზადოს და სწორედ ამის შემდეგ გახდება ცნობილი, თუ რა მიმართულებით გეგმავს რეფორმების გატარებას ჯანდაცვის უწყება. ჩვენ ასევე ვკითხეთ, ხომ არ იქნება ეს ფასების რეგულირების მექანიზმი? მინისტრმა გვიპასუხა, რომ პროცესებს უნდა დაველოდოთ. ალბათ არ მომერიდება და აუცილებლად ვიტყვი, რომ სახელმწიფო, როგორც ჩვენ მოქალაქეები, გარკვეულწილად იქცა მძევლად ამ ფასების და აქ მნიშვნელოვანი არის ცოტა უფრო მეტი და ალბათ შეიძლება მტკივნეული გადაწყვეტილებების მიღებაც. უბრალოდ ეს გადაწყვეტილებები შეიძლება იყოს მტკივნეული რამდენიმე ერთეულისთვის, მაგრამ იქნება ძალიან სასარგებლო ჩვენი მოქალაქეებისთვის და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ამ ბრძოლას, რომელსაც მე აუცილებლად დავიწყებ, საზოგადოება ხარს დამიჭერს, ვინაიდან ეს არ არის მხოლოდ ჩვენი ბრძოლა, ეს არის ჩვენი ერთობლივი მიზანი იმისათვის, რომ აღსგეს სამართლიანობა და ადამიანს, რომელსაც სამალი ჭირდება, რომლის ღირებულებასაც სამინისტრო და სახელმწიფო ფარავს და საკმაოდ დიდია ამ მიმართულებით ბიუჯეტი, ერთხელ და სამუდამოდ ერთი წლით მაინც მოხდეს ფასის შეთანხმება და ყოველთვიური ვაჭრობა არ გაიმართოს ფარმაცევტულ სექტორსა და სამინისტროს შორის. დღეს ეკატერინე ტიკარაძე საკმაოდ კრიტიკული და ამავდროულად კატეგორიული იყო იმ ფარმაცევტული კომპანიებთან მიმართებით, რომლებიც ითხოვენ, რომ 2022 წლიდან ძალაში არ შევიდეს GMP და GDP სტანდარტზე გადასვლა და ეს რამდენიმე წლით გადავადდეს. როგორც ეკატერინე ტიკარაძე ამბობს, აღნიშნული რეგულაციის გადავადებაზე საუბარი არ არის. მან დღეს აღნიშნა, რომ ძალიან ბევრი საწარმო, რომელიც დღეს აწვდის ფარმაცევტულ ბაზარზე მედიკამენტებს, არაკმაყოფილებს სტანდარტებს. შესაბამისად ის ამბობს, რომ ამ მიმართულებით ცვლილებების და რეგულაციების გატარება არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ფარმაცევტულ ბაზარზე დაახლოებით 70 ფარმაცევტული საწარმოა და აქედან მხოლოდ 10 კომპანია აკმაყოფილებს ევროპულ სტანდარტებს. GMP სტანდარტი არ გადავარდება, ვინაიდან ეს სტანდარტები არის ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. მე შემიძლია მედიას მოგაწოდოთ ყველა იმ დაწესებულების დასურათებული ვერსიები, რომელი დაწესებულებებით ითხოვენ ამ GMP სტანდარტს და მე ვთვლი, რომ ეს არის სირცხვილი, რომ დღეს საქართველოში მსგავსი საწარმოები არსებობს და ეს არის ერთი სხვა ასევე დანაშაული, რომ ჩვენ მათ უფლებას ვაძლევთ, რომ იქ ნაწარმოები მედიკამენტები არის მიწოდებული საავთიაქო ქსელებში და გამოიყენება ჩვენი მოქალაქეები. აქედან ძალიან
დღეს ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ მომავალი 10 წლიანი გეგმის წარდგენისას ასევე ისაუბრა ახალ სოციალურ კოდექსზე. მან თქვა, რომ ეს კოდექსი თავის თავში მოიაზრებს ასევე სადაზღვეო რეფორმას და მათ შორის ამ რეფორმის ნაწილი შეიძლება გახდეს უმუშევრობის დაზღვევის მექანიზმის გაჩენა კანონმდებლობაში. რაც შეეხება უშუალოდ სადაზღვეო სექტორს, დღეს მათი მისამართითაც გააკეთა განცხადება ჯანდაცვის მინისტრმა. მან თქვა, რომ სადაზღვეო სექტორის ეფექტიანობა გარკვეულწილად სარისკოა. საქართველოს ჩვენ გვაქვს 19 სადაზღვეო, რომლის ეფექტიანობა არის საკმაოდ სარისკო მათთვის. ვინაიდან მათი მხრიდან დაზღვეული არის მხოლოდ 400,000-მდე მოქალაქე და ეს ვერცერთი კომპანიისთვის წარმატების საფუძველი ვერ იქნება, ვინაიდან ჩვენ ვაკვირდებით უცხოეთში, რომ მინიმალური დაზღვეულის მოცულობა მცირე ქვეყნებშიც კი არის 500,000 ადამიანი ერთ სადაზღვეოზე და აქ რა თქმა უნდა უკვე თავს იჩენს სადაზღვეო ისა არა ჯამთელი კონკურენცია და შესაბამისად ეს ყველაფერი შემდეგ უკვე აისახება ჩვენს მოქალაქეებზე, ვინაიდან ხდება სადაზღვეობის მხრიდან თანხების მნიშვნელოვნა და დაზოგვა და საბოლოო ჯამში სახელმწიფო ხდება მოპასუხე იმ გამოწვევების, რომელი გამოწვევების წინაშეც ჩვენი მოქალაქეები დგანან. დღეს ეკატერინე ტიკარაძემ განაცხადა, რომ მომავალი წლების განმავლობაში საქართველოს შეუძლია, რომ განავითაროს სამედიცინო ტურიზმი. მან ისაუბრა, რომ ქვეყანას შეუძლია შესაბამისი ხარისხიანი სამედიცინო მომსახურება გაუწიოს, მათ შორის საქართველოს მოქალაქეებს და ამ მიმართულებით შეწყდეს ეგრეთ წოდებული პაციენტების ექსპორტი. დღეს დღევანდელი განხილვის თემა იყო, მათ შორის ტარიფიკაცია. როგორც ცნობილია, ჯანდაცვის სამინისტრომ 2019 წელს 500 დადგენილებით უნიფიცირებული ტარიფები დააწესა, როგორც კარდიოქირურგიული, ასევე რეანიმაციული მომსახურების გამწევი კლინიკებისთვის. ეს კლინიკები ითხოვენ დღეს ტარიფების გადახედვას, რადგან ამბობენ, რომ ის შემცირებული ტარიფები დღეს არსებულ მოთხოვნებს ვერ პასუხობს. ჩვენ ამ მიმართულებითაც დავსვით, რა თქმა უნდა, კითხვა ჯანდაცვის მინისტრთან, თუმცა ის კონკრეტულ პასუხს არ ამბობს, რა დროში გადახედავს ჯანდაცვის უწყება ბიზნესის მიმართვის შესაბამისად დადგენილ ტარიფებს. მადლობა, ეს ელენი გოგუბერაშვილი იყო, რომელმაც დეტალები გაგვაცნო 10 წლიანი გეგმის პრეზენტაციისა, რომელიც ჯანდაცვის მინისტრმა გააკეთა.